მართლმადიდებლობის საპარლამენტოშორისო ასამბლეის სხდომაში რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს წევრის მონაწილეობა და მის მიერ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლის დაკავება თელავშიც გააპროტესტეს. ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ერეკლე მეფის ძეგლთან აქცია გამართეს, სახელწოდებით „სირცხვილია“. სამოქალაქო აქტივისტების აქციას რუსი ტურისტი შეუერთდა. მან პროტესტის მიზეზი იკითხა, რის შემდეგაც აქციის ფატოსი გაიზიარა და ტრანსპარანტით ხელში აქციის მონაწილეებთან ერთად დადგა. „ამის შემდეგ ჩემთვის საზღვარზე გადასვლა აღარ შეიძლება, ბარემ დავრჩები“, ამბობდა ტურისტი. აქციას სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები შეუერთდნენ, რომლებმაც მეფე ერეკლე სასახლის ბურჯზე საქართველოს ჰიმნი შეასრულეს. რუსეთი ოკუპანტია! რუსეთი ოკუპანტია! ვიცხო რომ ისე დამოუკიდებელ ქვეყანაში, სადაც ხმამაღლა ამოსულ თქვა, არ შემეშინდება და არ მეგონება რომ მეზობელი მოვა და მეორე დღესე ჩემი სახლი ჩემი აღარ იქნება. არ მინდა ვიცხო რომ ისე ქვეყანაში, სადაც ჩემს მეზობელს, რომელსაც უბრალო თავის მიწაზე ყოფნა უნდა, გაიტაცებენ და აწამებენ. მე მინდა ვიცხო რომ ისე ქვეყანაში, სადაც არაფრის არ შემეშინდება. მე მიყვარს ჩემი საქართველო. მე პატრიოტი ვარ და ყველაფერს გავაკეთებ ჩემი საქართველოსთვის. რუსეთი ოკუპანტია. გაუმარჯო საქართველოს. ჩვენ ვაპროტესტებთ ოკუპაციას და არა მარტო ოკუპაციას, იმას რომ წარმომადგენლები, რუსეთის წარმომადგენლები, რომლებიც ნაცვლად უსვამენ ხაზს, რომ საქართველოს შესაძლოა იყოს მათი ისევ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, იყვნენ საქართველოს უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში და მიყავდათ სხდომა, რომელიც დაუშვებელია ჩვენთვის. ეს ადამიანები კი არ უნდა შემოდიოდნენ და მიყავდნენ სხდომა, არამედ უნდა დატოვონ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები. ჩვენ უერთდებით მთელ საქართველოში დაწყებული იმ აღშფოთებული მასის, ასე ვთქვათ, მოლოდინს, რომ რუსეთი ჩვენთან ესე არ უნდა ბოგინობდეს და რუსეთის წარმომადგენლები ჩვენი ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დარბაზიდან არ უნდა მოძღვრავდნენ და რაღაცებზე არ უნდა გველაპარაკებოდნენ, მიუხედავად მიმნიშვნელობა არ აქვს რაზე. ჩვენი საერთო პროტესტი არის ყოველგვარი ამის წინააღმდეგ. რუსეთი არის ოკუპანტი და ერთხელ ჩვენ ტვინებში უნდა დავიდეს ეს ყოველგვარი რაღაცეების გარეშე და რევერანსების გარეშე. არ შეიძლება ესეთი მიდგომა მტერთან. მტერი არის მტერი, ჩვენ გვერდით და ჩვენ ამ დროს გუნდრუკსუბნევთ. ეს არის არალოგიკურის და ეს არის კოლაბორაციონიზმი, მეტი არაფერი. უნდა შევიგნოთ, ჩვენ დურაკ ტვინებში უნდა ჩავიდეს. ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ პარლამენტში და იქიდან ისხდნენ ჩვენი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარის ადგილას. ეს არის ქვეყნისთვის, მიგვაჩნია რომ ეს არის ქვეყნისთვის შეურაცხყოფა და ესეთი რამეები ქვეყანაში არ უნდა ხდებოდეს, იმ ქვეყანაში, როდესაც ქვეყნის დიდი ნაწილი ოკუპირებულია მათ მიერ და მსგავსი ფორუმები საერთოდაც რელიგიის სახელით და მსგავსი, ასე ვთქვათ, ეროვნული და რელიგიური მოტივით არ უნდა ტარდებოდეს და მითუმეტეს მას არ უნდა ესწრებოდნენ რუსი დეპუტატები. დავა.